წმინდა გია რობაქიძე წარმოგიდგინოთ, ძალიან ენერგიული, საქმიანი, მცოდნე ადამიანი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ხარაგაულელებს თავს გაგაცნობთ და შეგაყვარებთ. დავიწყებთ ხელახლა საქართველოს აღმშენებლობას. ჩვენ ძველი გამოცდილებით, ძველი შეცდომების დაძლევით და ახალი ენერგიით წავალთ წინ. სულ რაღაც 1 საათია ხარაგაულში ვარ, იმდენი სიფრთხილე ვიძელი თქვენგან, რომ ბატონ დავითის ნათლავს გამოვეხმაურებ, აუცილებლად ხარაგაულიდან დავიწყებ, აუცილებლად თქვენ გვერდში ვიქნები და აუცილებლად შევეჭიდებით ერთად იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არსებობს ხარაგაულში და ასევე ბაღდათში. ნაციონალური მოძრაობა არის გუნდი, რომელსაც აქვს პრობლემების გადაჭრის გამოცდილება, რომელსაც გადაუჭრია ძალიან ბევრი კონკრეტული პრობლემა. და სწორედ ჩვენი პროგრამა, რომელზეც დათომ ისაუბრა, არის პრობლემების პროგრამა, არის პრობლემების გადაჭრის პროგრამა ყველა თაობისთვის.